სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა ათწლედის ორგანიზებით ღვაწლმოსილი პედაგოგების დაჯილდოვების ღონისძიება გაიმართა. ორგანიზატორებმა პედაგოგების სხვადასხვა კრიტერიუმის მიხედვით შეარჩიეს. თემასთან დაკავშირებით ჩვენი სტუმრები გახლავთ სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა ათწლედის პედაგოგი, თეორიული განყოფილების გამგე, ქალბატონი ნინო ღარიბაშვილი და სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა ათწლედის ღვაწლმოსილი პედაგოგი, საპატიო დიპლომის მფლობელი, ქალბატონი ირინე ჩხარტიშვილი. მოგესალმებით დიპლომშვიდობისა. გელოცავთ. მადლობა სტუმრობისათვის. ძალიან კარგი ფაქტია თავისთავად, როცა ისეთ პატივი მიეგო პედაგოგებს. აი სანამ ეთერ შევიდოდი ჩვენ თქვით რომ ნიჭიერთა ათწლედში ყველა იმსახურებს ჯილდოს, დიპლომს და უკვე რო ახსენებ ამ სკოლას, უკვე თავისთავად დამსახურებლად. თუმცა ყოველთვის მნიშვნელოვანია, როცა რაღაცა დამსახურების გამო მადლობას უხდიან და გადასცემენ რაღაც სიმბოლური იქნება ის თუ აღნიშნული პატივის მიგება. მათ შორის თქვენ გადმოგეცათ ეს დიპლომი. გითხარით თქვენთვის რა ემოცია ეს, რას ნიშნავს ესეთი აღიარება დამსახურების, ისე იგი დაფასება. Ну, 40 წელია ვმუშაობ უკვე მენეჯერთა ათწლედში და მინდა გითხრათ რომ ესე იგი ეს არის ძალიან დიდი პატივი რომ მე აქ ვმუშაობ, იმიტომ რომ სკოლას აქვს ძალიან დიდი წარსული, დიდი ტრადიციები და ყველაფერი დაიწყო სერგეი რახმანინოვით. აი წარმოიდგინეთ რომელიც იყო ესეთი ორი შვეიცარიელი პედაგოგი, შვაიგერი და პიშნოვი, რომელიც აქ დაარსეს სუხასაბას ქუჩაზე სოლოლაკში მუსიკალური კლასები, რომლებშიაც განსაკუთრებულად კარგი ბავშვები მიყავდათ იქა. ჯერ არ იყო ოფიციალურად ნიჭიერთა ათწლედი, რა თქმა უნდა, მაგრამ აი ეს სათაური, აი ეს მიდგომა მუსიკის მიმართ და ასეთი ავტორიტეტი, როგორც იყო რახმანინოვი, ეს თავისთავად ცხადია. რახმანინოვის როიალიც კი არსებობდა და ჯერ ჩვენ ჰქონდა ნიჭიერთა ათწლედში, მერე იყო უკვე კონსერვატორიაში. იმიტომ რომ რახმანინოვი აქ თბილისთან დაკავშირებული იყო ამ ხრივ. გარდა ამისა, მინდა გითხრათ, რომ აი ეს სკოლა ხო ძალიან ბევრი კერაა საქართველოში მუსიკალური და ის, მაგრამ ეს ნიჭიერთა ათწლედი რატომღაც ერთია და რატომ მაინც ერთი? იმიტომ სკოლას აქვს სამი რაღაც ესეთი დასაყრდენი, ძალიან ძლიერი. ეს არის ტრადიციების გაგრძელება, რომელსაც ალბათ ნინო ისაუბრებს შემდეგ, და ძალიან ძლიერი პედაგოგიური კოლექტივი და თავისთავად რა თქმა უნდა ბავშვების მონაცემები. რაც შეეხება მონაცემებს, 34 წელს დაიწყეს პედაგოგებმა ჩვენი სკოლის გასვლა რაიონებში და რო ჩადიოდნენ რაიონებში, კითხულობდნენ, აი ვინ არის კარგი ბავშვები და იქიდან მოყავდათ. ძირითადად ეს იყვნენ მომღერლები, მერე ხის ჩასაბერი საკრავები და სხვადასხვა ინსტრუმენტებზე დამკვრელები. ეს ბავშვები ცხოვრობდნენ სკოლა ინტერნატში. მაშინვე 34 წლიდან არსებობდა სკოლა ინტერნატი, სადაც იყო კვება, უფასო ექიმების მომსახურეობა და პედაგოგების მეთვალყურეობა. შესაბამისად, ესე იგი 100 მეტი ლაურეატი მისცა, საერთაშორისო ლაურეატი მისცა საქართველოს მსოფლიოს. იმიტომ ყველა ცნობილი ქართველი კომპოზიტორი, მომღერალი, შემსრულებელი, ნუ აღარ მინდა გვარების დასახელება, ზურაბანჯაფარიძე, ელისო ვირსალი, ყველანი ხო ეს საკმარისია, ხო ძალიან დიდი ტრადიცია. და რაც თავარია, ეხლა ეს სკოლა ამას ინარჩუნებს, იცით, ატმოსფეროა სკოლაში ისეთი, რომ ჩვენ გვერიდება, რომ აი იმ ძველი ხალხის გამგრძელებლები გამოვდივართ რა, შვილთა შვილიშვილები, რახმანინოვის თუნდაც. ხო და კარგი ხელმძღვანელობა აქვს, ძალიან ორგანიზებული სკოლა, ყველაფერს აქვს თავისი ადგილი და ამდენად მე მოხარული ვარ, რომ მე მოვხვდი იქ, ვინაიდან მე ვთვლი, რომ ეს ნუ არ მიშრომია 40 წელი ტყუილად. დაფასდებოდა აუცილებლად. ხავდა ნინო, თქვენც რომ გითხრათ თუ რა მნიშვნელობის არის ზოგადად ეს დაჯილდოება და ის ტრადიციები, რომელზეც ახლა ქალბატონი ირინე საუბრობდა, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა, რა თქმა უნდა, როდესაც გამგრძელებელი ხარ ამ ტრადიციების და უნდა გადასცემ მომავალთაობას, შეაყვარო ეს ყველაფერი და დამფასებლები იყვნენ, სწორი დამფასებლები და ამ ყველაფრის შემდგომ თვითონ თავადაც გამზიარებლები და უკვე თავადაც შეიძლება ჩამოყალიბდნენ როგორც პედაგოგებად, ხო? აი ეს რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ამ ნიჭიერთა ათწლედის ტრადიციებს და ამ დაჯილდოებას? კი ბატონო, მოგახსენებთ.
ესე იგი, მე თვითონაც ამ სკოლის აღზრდილი ვარ. შემიძლია გითხრათ, ქალბატონი ირინე ერთ-ერთი ჩემი პედაგოგი იყო და. Ну, ეს მართლა ისეთი პასუხისმგებლობაა, რომ ну, აღზარდა ამ სკოლამ, მე კონსერვატორია დავამთავრე და მე მიიღო პედაგოგად და შენ უნდა გააგრძელო ის ტრადიციები, ну, უფლება არა გაქვს, რომ თამასა დაბლა დაწიო. არაფრით არ შეიძლება. მინდა გითხრათ, რომ აი კულტურის სამინისტროს წლების წინ ქონდა ასეთი წოდებები ხელოვნების სფეროში, ну, მუსიკის სფეროშიც, მათ შორის დამსახურებული პედაგოგი, ხელოვნების ქურუმი. რატომღაც გაუქმდა, აღარ ანიჭებენ ამ წოდებებს და ჩვენ დავიწყეთ სერიოზული ფიქრი, ჩვენმა რამდენიმე პედაგოგმა ეს წოდება მიიღო. ხელოვნების ქურუმებიც ყავს და ესე, მაგრამ მე შეჩერდა ეს ამბავი და ну ჩვენ დავიწყეთ სერიოზული ფიქრი, რომ ამ პედაგოგებს, რომლებიც აი 40, 50, 60 წელიც რომ მუშაობენ ასეთებიც კი არიან ჩვენთან და ну თაობები გაუზრდიათ ნიჭიერი მუსიკოსების და უნდა დაუფასდეთ აუცილებლად შრომა. Ну არ შეიძლება ესე და ну მართალი გითხრათ, ერთ-ერთი ინიციატორი მე ვიყავი, რომ ასეთი რაღაცა ჩვენ სკოლაში მოგვეფიქრებინა, რომ აი ნიჭიერთა ათწლედის დამსახურებული ღვაწლმოსილი პედაგოგი ასეთი სტატუსი მიგვენიჭებინა და ну ძალიან სასიხარულოა დირექცია მე სამბავი რა თქმა უნდა აიტაცა და აი პირველი ღონისძიება შედგა 7 ივნისს ჩატარდა ძალიან ემოციურ ატმოსფეროში ну აი რა გითხრათ ცრემლებიც იყო იქ რა თქმა უნდა ეს სურპრიზი იყო უმრავლესობა ამ პედაგოგებისთვის ვინც შეირჩა ამ დაჯილდოვებაზე და ну ძალიან ესეთი ემოციური ატმოსფერო იყო. და რა ინფორმაციაც გვაქვს, რომ ეს აუცილებლად გაგრძელდება სამომავლოდ. Ну ჩვენ ასეთ გითხრა დირექციამ და ესეთი სურვილი არის, რომ ლედი იმსახურებს იმას, რომ ყველა იყოს აღიარებული ამ დროს. ისეთი იმდენი პედაგოგი იმსახურებს, რომ ეხლა ფიზიკურად შეუძლებელი იყო, რომ ყველასთვის მიენიჭებინათ და ითქვა, რომ მოდით გავაკეთოთ ეს ტრადიცია, ჩამოყალიბდეს. წელს 32 პედაგოგი შეერჩა სხვადასხვა განყოფილებიდან და ну იმედია გაგრძელდება დება და მომავალ წელსაც იქნება და შემდეგაც, იმიტომ რომ ნამდვილად მე თუ მკითხავთ ყველა პედაგოგი ათლეტში ვინც ასწავლის ამას იმსახურებს. გავწერნა, გადმოგეცათ ღვაწლმოსილი პედაგოგის დიპლომი და თქვენ საუბრობდით ვინც უსწავლია, ვინც სწავლობდნენ, წარმოუდგენია რამდენიმე თქვენ ხელში გაიარა. დღევანდელი ნიჭიერები, მე ნიჭიერთა ათლეტში სწავლობენ ნიჭიერები არიან. როგორი თაობა ყოფს, როგორი თაობა მიდის? ალბათ დროს არ დაიცვლება, თაობა იცვლება მიდგომები, მაგრამ ნიჭიერება, ნიჭიერება. კი, რა თქმა უნდა. აი ეს ნიჭიერება პირველ რიგში გამოვლენილია იმაში, რომ ძალიან კარგი შემსრულებლები არიან. მაგრამ რაც შეეხება აი ზოგად განათლებას, აი მაგალითად ნინოს თაობის და მზიურის გოგოები და ისინი უფრო ინტერესებიანი იყვნენ ზოგადი თემებისა. ეხლა ძალიან ბევრი წაგვართვა კონკურენტი არის ჩვენი კომპიუტერი. კომპიუტერი და ეს რა ქვია გაჯეტები და ეს ყველაფერი. ამდენად აი ზოგადი განათლების მხრივ ჩვენ ძალიან ბევრი მუშაობა გვჭირდება. რომ აი ჩვენ მოწაფებს გქონდეთ რაღაცა ლოსკი, იცით, რაღაცა დავისებურებები. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაინც აი გაკვეთილი სვლელობის დროს ზოგადი რაღაცები. აი მე მითქვია ბავშვებისთვის, რომ აი მაგალითად თქვენ ხო იცით რა მძიმე გარემოში ცხოვრობთ. როგორც კი იგრძნობთ, რომ ცუდი ინფორმაცია მოდის, იმავე წუთში დაანებეთ ყველაფერს თავი და მიდით ინსტრუმენტთან. იმით რომ ეს არის ერთადერთი რამე, რაც თქვენ გაგითიშავთ ტვინს და სიკეთისკენ ხო გადაგეთ. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ აი, რა ვიცი, შეგონებით, საუბრებით და იცით, მინდა ერთი ეპიზოდი გავიხსენო, როდესაც მე რუსთაველზე ვიდექი ოპერის პირდაპირ და ჩემს გვერდზე იდგა ორი უცხოელი და იქით მეორე მხარეს მოდიოდა დიდი ნაკადი ხალხის. ამ დროს მეკითხებიან ისინი, რომ აი ისინი ვინ არიანო და დავინახე, რომ ჩვენები არიან ათწლედელები. მთელი დიდი ჯგუფი. ანუ რისი თქმა მინდა, იცით, ათწლედელ ბავშვებს გარეგნობაშიც კი ეთხობა. განა იმიტომ, რომ რაღაცა განსაკუთრებული ან აცვიათ, ან რაღაცით გამო, არა, რაღაცით გამოერჩეთ. ათწლედელები არიან. ათწლედელები. და რა თქმა უნდა, ხა ერთია, რომ ნიჭია აქვს ადამიანს, კი ძალიან კარგია, მაგრამ ყოველფერს კიდევ განვითარება ჭირდება და სწორ რელსებზე დაყენება ლიანდაგებზე, ასე ვთქვათ, რომ დადგნენ და ეს ყველაფერი ეს გზა რაც მათ აქვთ გასავლელი რომ შემდგომ უკვე მიაღწიონ იმ
ზენიც, ასე ვთქვათ, ამ ყველაფერში თქვენ შეუწყოთ ხელი და არაერთი ფესტივალი, არაერთი კონცერტი, თქვენ ნიჭიერი ათწლედის მონაწილეების, მოსწავლეების უნდა აღნიშნოთ იგივე თბილისში, არაერთი ფესტივალი ჩატარებულა, საზღვარგარეთ. კი, საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, კი, იგივე თორაძის ფესტივალი იყო ახლა და ამაზეც არ შეიძლება რა აღნიშნოთ. და აი ეს არის სწორედ ალბათ ის დიდი შრომის შედეგი, შეიძლება ითქვას, რასაც ასე ძალიან მოითხოვს ნიჭიერთა ათწლედელობა. კი ბატონო, ეს ბრენდი, აი ხალხოთონ მეერემ აღნიშნა ზოგადი განათლების ის პრობლემა, რაც არა მარტო თქვენ ალბათ ყველა აღნიშნავს და აი ხალხოთონო თქვენ მინდა კითხოთ, ერთის ხრივ რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ტექნიკა და კონკრეტულად შესრულება, მაგრამ იმისთვის რომ პიანისტი იყოს კარგი პიანისტი, მუსიკოსი იყოს კარგი ღრმა, აი რა დიდებს რო გძახით ხო, რა ჩვენ ვიცით და მათ შორის თქვენ არც აღიზდეთ, რამდენად მნიშვნელოვანია ამისთვის ზოგადი განათლება, მარტო ტექნიკა კმარა ამისთვის ალბათ არა ხო? არა, რა თქმა უნდა. აზროვნება, ეს ხო აზროვნებაა. ზოგადი განათლება და მუსიკალური თეორიული საგნებიც განათლება, იმიტომ რომ მარტო დაკვრა არ არის. ხა ქალბატონი ირინა მუს ისტორიის პედაგოგია, მე თეორიული საგნების პედაგოგი ვარ და ნებისმიერმა მუსიკოსმა იცის რა მნიშვნელობა აქვს იგივე სოლფეჯიო, ჰარმონია გაგიგიათ. რა და მოიწეს ბავშვებს სოლფეჯიოს. აუცილებელი და სხვათა შორის აი ეს ნიჭიერი ბავშვი, რომელიც ნიჭიერია სპეციალობაში, აუცილებლად იმიჯს სოლფეჯიო და მოს ლიტერატურს და იმაშიც იმ საგნებში თავლეს. აუცილებლად იქაც ნიჭიერია. ძალიან ბევრია დარწმუნებული ვარ ახლა მსურველი, რომ ჩააბაროს ნიჭიერთა ათწლედში, მაგრამ უნდა ითქვას ის, რომ ახლა დასრულდა მიღება, მაგრამ ნუ თავისთავად მომავალ წელს განახდება ეს ყველაფერი. აი როგორ ხდება ეს მისაღები გამოცდების შესახებაც, რომ ვიკითხოთ თუ შეიძლება, რომ აი როგორ ხდება მიღების პროცესი? თავიდანო ესეთი ნიჭიერები მოდიან თუ თქვენ ხედავთ მარცვალს და ამნიშს აღვივებთ მერე? არა, იცით რა, ახლა ბავშვი რომ მოდის 6 წლის ასაკში, ჯერ ერთი ნუ სმენას მოწმეთ და ნუ და კონდეს ის მარცვალი, რა თქმა უნდა. თუმცა აი გახსნა მისი ნიჭი ცოტა უფრო შემდეგ ასაკში ხდება. აი მე 4-5 კლასში დაახლოებით და ეს უნდა დაინახო. აი 6 წლის ასაკში, იმიტომ რომ საკმაო კონკურენციაა ჩვენთან ჩაბარება, ესე არ არის რომ ვინც ვისაც შემოაქვს განაცხადი, ყველას ნამდვილად არ ვღებულობთ. და ამას კითხულობ ზუსტად რომ ანუ რა არის საჭირო იმისათვის რომ ჩააბარო ნიჭიერთა ათწლედში, გარდა იმისა რომ ნიჭი უნდა ქონდეს. იცით ვინც მოდის პირველ კლასში, იმას უმოწმებენ სმენას და აი მონაცემს მხოლოდ, მაგრამ ჩვენ მიღება გვაქვს უფრო მაღალ კლასებშიც და რა თქმა უნდა იმ კლასის შესაძლებამისი რაღაც პროგრამა უნდა დაუკრას ბავშვმა იმ ინსტრუმენტზე, რომელზეც შემოდის და შესაძლებამისი თეორიული საგნებიც უნდა ჩააბაროს იმ დონეზე, რა დონეც მოეთხოვება იმ კლასს, რომ კლასშიც მოდის. ხალხონია, თუ ყოფილი ესეთი შემთხვევა თქვენს მრავალწლიან პრაქტიკაში, რომ დავუშვათ ბავშვი აი მოვიდა პირველ წლებში შეხედათ რაღაც ნიჭიერებას ხედავთ, მაგრამ ბენგან ვითარდა ამ პირიქით, ნაკლებად იმ მომენტში ეს მარცვალი უცებ ძალიან დიდი აღმოჩენა გამოიკვეთა. იცით რა, ყველანაირი შემთხვევა ხდება, ასეთიც და ისეთიც, მაგრამ უფრო მეტია, როდესაც აი თავიდან ხედავთ, რომ აი ბავშვი რაღაცა განსაკუთრებულ ბავშვებზე ვლაპარაკობ, მაგრამ ეტყობათ ხო? ეტყობათ ხო? აი ნინო მაინც სოლფეჯისტია და ეს სხვა არის, მაგრამ არის ბავშვები 6 წელსა უკრავენ. აი ლექსო თორაძე, რომელიც ნუ მე დიდი ვარ ლექსოზე, მაგრამ აი ლექსო უკვე რომ ჩააბარა ნიჭიერთა ათწლედში, ლექსო უკრავდა. აი უკვე ეტყობოდა. საშა კორსანტია უკრავდა. ნუ ელისოზე აღარაფერი აღარ არის. ელისო ბოლქვაძე. აი ეგინი ყველანი უკვე მოვიდნენ რაღაცნაირად, ნუ მომზადებულები. თუმცა არის შემთხვევა, რომ ბავშვი აი თითქოს ნელია, დუნია. ხელები კარგი აქვს. ახმაც კარგი აქვს, მაგრამ ან ნერვიულობს, ან რაღაც ნერვიულობის ფაქტორი არის, ამოხრუჯებს ძალიან. ხო, ზოგს ხელები უკანკალებს, აი მომზადებული პროგრამა აქვს და აი ნერვები უმტყუნებს. ასეთები გადადიან ხოლმე თეორიულ განყოფილებაზე, ან სხვა საკრავს ირჩევენ, იმიტომ რომ ვიოლინო, ჩელო და როიალი, ეს არის ნერვიული სისტემა, კიდე ყველაფერთან ერთად. თუ ადამიანის ნერვიული სისტემა უმტყუნებს, ის დიდი შემსრულებელი ვერ არის. არა. და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ, როგორც ღვაწლმოსილ პედაგოგს, გულწრფელად გეუბნებით,
პედაგოგობა ხო სხვა პროფესია, გარდა იმისა, რომ კონკრეტული პროფესია სასწავლო, კიდე სხვა საქმეა. თაობის აღზრდაზეა საუბარი. რა უნარტვისები გვჭირდება პედაგოგს, რომ მოიპოვოს მოსწავლეთან ამ ასაკში ნდობა და შეძლებს დაგვეროთ მაქსიმალურად გადასცეთ ის რა პროგრამას გაგაჩინეთ თქვენ მასთან ურთიერთობაში. მე რა მაქვს შემჩნეული, რომ მოსინჯვაზე არიან, იცით, აი რო შედიხარ ახალ ბავშვებთან. ის ბავშვები ისეთ შეკითხვებს გაძლევენ, ნებისმიერი, ხო, კი, ზუსტად ესეა, ხო, გწდიან. აი რა დარგში ხარ უფრო ძლიერი, რა იცი საერთოდ ზოგადად და ამიტომ ჩვენი პედაგოგების უნდა ვთქვა, რომ ჩვენთან მაინც ძლიერი ხალხი მოდის. თვითონ პედაგოგები, იცით, ვერ ჩააგდეთ. ვერ ჩააგდეთ. ვერანაირად ვერ ჩააგდეთ. ხო, როგორ შეაფასებით კამპანიამ დღევანდელ თაობას? როგორი მომავალი ეძებდა საქართველოს? ძალიან ნიჭიერი თაობა, აი, ხო, გაგიგიათ ალბათ, რომ ჩვენ დროს უფრო ის იყო, რომ იტყვიან ხოლმე. არა, ძალიან ნიჭიერი თაობა ყოველ ჯერზე. აი, როგორ გითხრათ, წელი არ გადის, აი ყოველ წელს მინიმუმს ვიტყვი 1-3 ვარსკვლავი მაინც გამოდის ჩვენის კოდა. ეს ძალიან, აი წლევანდელზე გეტყვით თუნდაც. აი ახლა გერმანიაში ივლისში ჯერ ხო დამთავრდა სასწავლო წელი და ეს, მაგრამ ჯერ ჩვენი კონკურსების და ფესტივალების არ დამთავრებულა. ივლისში ჩვენი სკოლის სამი ახსასდელი მიემგზავრება ძალიან სერიოზულ ფესტივალზე, სადაც დამოუკიდებელ კონცერტს ჩაატარებენ. ეს არის აი პიანისტი შმაგისი ხარულაშვილი, ვარსკვლავია, შემილია გითხრათ, ანი ბერიაშვილი მე ვიოლინე და გია ხეოშვილი ჩელისტი. დამოუკიდებელ კონცერტს ჩააბარებენ, აი ჩაატარებენ ამ ძალიან სერიოზულ ფესტივალზე და ნუ ახლა მაისში რაც ჩატარდა და როგორი ესე იგი ლაურეატები გახდნენ საერთაშორისო კონკურსების გინდათ თუ როგორ სტიპენდიები თორაძის ფონდის სტიპენდია სამმა ჩვენმა ახსასდელმა მოიპოვა საოცარმა ბავშვებმა დოიჯაშვილის კონკურსში ბექასიხა რულიძემ პირველი პრემია და ნუ რა ვიცი რომელი ერთი ჩამოთვალა ეს არის ახლანდელი თაობა აი ახლა რო ვუშვებს და ну ახლა ძინა ყველაფერი ძინა თაობები გიორგი გიგაშვილი ხა სორგესმით და სანდრო გეგეჭვორდა და ისო სოფლიოზოდა ამიტომ საოცარი ნიჭიერი თაობა მოდის საოცარი დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისათვის რომ ამხელა საქმეს იმსახურებით და ასეთ ღვაწლს წევთ ნამდვილად ჩვენ მადლობა წარმატებები თქვენ თქვენ სკოლას თქვენს ნიჭიერ ბავშვებს შეხოსენეთ ჩვენს დერმაყურებელს სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა ათწლედის პედაგოგი თეორიული განყოფილების გამგე ალბათ ნინო ღარიბაშვილი და მუსიკისმცოდნე სამუსიკო სკოლა ნიჭიერთა ათწლედის ღვაწლმოსილი პედაგოგის ესე იგი საპატიო დიპლომის მფლობელი ირინე ჩხარტიშვილი გახლავთ ირინე ჩხარტიშვილი ჩვენი სტუდიაში